ძაღლი. ჩავჩდები და წავხდები. ჩავჩდები და წავხდები. აპ, აპ. ამა გამოვიდეს და აჰა. ჭირა? ამან ხელი ასე დააჭირო. შეიძლება ჩანდეთ. ეგრე. ესე უნდა გიქცე. გავუშვი იმას ხელი კალიას. და წავლე ამას. აი აქედან თითიანი. მე წას კაცო. ჩანხატო. კარია დაგვეკეთოს. კარია დამეკეთოს, კაცო, კარია გასაღებიც არა, გვაქვს დავრჩები ქუჩაში. კუდი გამოიტანე იკა. კუდი. თაგვი? თაგვი. ანუ დავდგე ჭრილში. სანამ мама მოვა. აი ჭრილი აქეთ არის. ჭრილი აქეთ არის. მოწამოთი. თაგვი. თაგვი. ევა მიდი სადასთან ერთად ლიდერფუდში უნდა იყიდოს სარდელი. ხა დედა. мама კიდე საწავით. мама კიდე საწავით. საწავითა დედა მამა. მოდი. მოდი სმა. მოდი ხუდი დავიხუროთ. უი! თაგვი დააგდე? აქ ჩავარდა აქ ტბაიდგა ვაში. ლია ეს დაიჭია ძირს და აგდო აქ. ის თანკე დადეს არა. აქ ხო კანალიზაცია იყო გამოსული. თაგვი სახში დარჩა. წავედით. წაიყვანე მეთი. წავედით. წავედით. დარჩა. ну тавери მე მივდიოდი მარტო მაგრამ ამან თავი გადაირია როცა ხედავს რომ ვინმე სადმე მიდის თვითონაც უნდა ეხა ყოველთვის ვერ მიყვავდა იმიტომ რომ ზოგჯერ იკას ქუჩი რო თქვა ვერ მიყავს ხოლმე ხე ხო თამაც მე ხო და ის არა ქვია ეხლა აი ამ კალესკას ჩავსავ და ვატარებთ ხოლმე სამო აქ ხელა და დროზე გამოატარე ან მე დავიწყე. ხო, ხელა. მეტად რამდენი გრადუსი? რამდენი გრადუსი იქნება იქ? აკლა? ხო. რამდენი? მეტია იქნება? კარი. სტატივი არ მომაქვს ხელში მიჭირა ხართ. აი ამ ძაღლმა, როგორც მე ვიცი, დაგრიჟა კნუტი. და აი ამ ძაღლს კვენდა იმ დღეს კიდე, ოღონდ ჩვენთან რო იყო ის მეორე ძაღლი. პადიას ცოტებს ხომ მე ხაც იქცევს. აჰა. ეს ტყუილა და აქ არის ჩვილო და შეგვიძლია ვაფშე მოხსნა. სულ ტყუილა და მოდი ახლა კალჩას ხომ ვერ გაშლი. ლიდერფუდში მივდივა. ხალიჩას ხომ ვერ გაგიშლიან ახლა. ხო.
იქით. რა აუ, კალიას კით მივდივართ. ჰა? არა, ფერაზე მეტი ბავშვი გაიცე იმას. შენთვის. შენთვის. ხელით ხარ მიყავს. მე წავიყვან კალიას გას. სად გადავიდეთ გას? სად უნდა გადავიდეთ? სლაში რა გინდა? რა ასეთი რამას როგორ წაიყვანა? რა და ვერ წაიყვანა? აი შეერ შუაში რა გვინდა? ერე გადავაძიე რო. რაზე გადავიდეთ და გადმოვიდეთ ტყუილად? ტყუილად რისთვის გადავიდეთ და გადმოვიდეთ? ამ გზა. მიდი კაცო, ეს აქ არის, იქ არ არის ეს. აქ რაღაცამ განჟონა, აუ ეხლა მასე ვერივლი ამ სამყაროში. ვერივლი. მიდი, მიდი, მიდი. მიდი მზეზე ნუ გიყენია. შაქ არაფერი არ არის. მედი წაიყვანე დროზე, ეს აქ არის, აი. რომ შენებლობა იმიტომ. ჯი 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 ისმის. რა? ხომ არ გინდა კაცო ბავშვს ჯობია რა შეიძლება ვიზა ხელით აღარო ხა რომდენმე გაატარებ ხელი მე და შეგვიძლია ეზოები წამოვიდეთ ეზო ეზო ესო ესო მიდიოდნენ და იკონია რა ამტვერი? ამტვერი რა აი ეს გზა და საგულ შუაში სამარაგები. უცებ მივართ ეხლა იქ არისთვის ვიარო დაქედიგი. მაშინ თქვენ გადადით და იქ ხო მე რა ქვია? გადახვალ ეხლა გზას და მეტი გადასვლა აღარ ჭირდება. ანუ ცხოვრებაში ხო ყველაფერს თუ ეგრე უყურე, მაშინ მთელი ცხოვრება ერთად გიოს უნდა იჯდე. აუ უყურე კაცო, შუაში უფრო კარგი იყო, მაგას ვიზარდი. ხო მაგრამ იქ უნდა გადახვიდე, გადმოხვიდე, ამდენი მანქანა დადის. არ დადის? გადადიან გერ. აიყავ. ატო არა. ნახეთ ის უკეთია. აკა ეს რამდენიმე გამნახე და რატო არას აკეთებენ არ ვიცი.
კაი შავი კლიავი რა არის. მოდი და 20. იგი ხარეს 3 ლარი ღირდა. რა არის სადამ თუნედა? თან ახლოს არის. ახალებია და ახლებია ანუ ინსტრუმენტი შეკეთე. სასამთრო რა არის? 50 ხო? 50 და 50 ან ძალიან არის უკეთ. რატო ასვა? რატო და იქ ისევ გადასახარია იქ 20 აი რატო? აი რატო არ ძის ბავში კალიასკაში? ბავშვის ბრალი არაფერი არ არის. აი. აა, გამოჩიჩქნილი აგერ, მაგრამ აი აქ გაივლი ახლა. შვენი ვრაც. არეტევა? აი რა პრობლემაა, მე ვერ ვხედავ. აი არიან ადამიანები, რომელიც ყველაფერი გაართულო. ჰა? რატო ვერ ვატარებ, კაცო? არი ისეთი ვიწრო გზა რომ ბავშვი ვერ გავატარო. იქამდეც ვატარებდი მშვენივრად. მაინც ეს რაღაც ჩრდილს ხო ქმნის? რაღაცა რო არ გინდა ადამიანს ეგ არის თორე. ეგ არა მიზეზია ნამდვილა. კი. რაო? აი აქ იყავით თქვენ ჩრდილში. აქეთ გადმოდი სადღა მოდი ხო? მე შევიდა მაღაზია. აი შევარე. აი სარდელი. აქეთ ვინა? საფირმო სარდელი, აი ის მინდა 12 რაღაცენი და არა საქონლის, აი ეს. გამარჯობა. აი ეს სარდელი მინდა საფირმო. მადლობა. აა ნაკომ. ის ეს არ იყო. 20. რა გამიმყავს აჩვენე? სალიხელით? ვერძე არა ის არა ვარ მეგეც. ვერძეი არა. აა, ფიჩაჩე, ნახე ლამაზი არის. რა, რომელი? აი, ხაუნობა. ლამაზი? ა
დღეს მიყოვე კაბა, ერთი შავი კაბა. გაჩერ ცოტა. შავი კაბა მიყოვე. გაჩერე და ილაპარაკე. ხო და ჩილია. აი მე ეგრე რო ვიყო იკა. ამებული და გაზულუქებული. დაჯეკი და დაჯეკი. დაჯეკი თანგი ბავში არ ითმეს, გაჩერე გაიე. დაჯეკი და დაჯეკი წამოდი. წავიდე, წამო. გაჩერე და ეგრე სადა. ადრე უყიდა ეკაბა ლიას. ხო და არ ჩაიცვა. ლილოში 35 ლარი ღირდა და მეორეც უყიდა. მეორე გაუჩუქებია, ხო და ვისაც ვაჩუქეო, იმას ერთხელაც არ სმიაო. ადრე ერთი თორნიკე რო იყო პატარა, ერთი წელი იქნებოდა თორნიკე. ხო და ეხა 100-ს ჩავთმე ტანზე მომგარი კაბა, არ და ისე უხდებოდა შავი. ხო და იქ ეწყო გადადებულებში. გადასაგდება და ვიღე გავისმე ისე მიხდება, ისე კარგია. აი მეწაგიყვან. ყავილი მორთო ავიყვანე. ესე იგი, როგორიკა, როგორიყო? უკვე მივიხედე არ მოდიან. მე იქ ამოდის და ქოთქოთებს, აბა მოყევი. დავხედე და თავზე აღარ ეფურა ქუდი. და სად დაიჭირე? ავიხედე ხელნაძე და ჰაერში იყო ქუდი. რამდენ მანძილზე? მე გადავდი 2 გაბიჯი და რა მანძილი და წეღარა სხვა მანძილი ხო? 1 კილომეტრი თქვი? წეღარ. 1 კილომეტრი შეა? მე გასრიალდო. აა. და მოწმინდა მთელი ასფალტია. ისეთი ქუდი უნდა ვუყიდო ზღვისთვის. ნაჭრის კი არა. აი, ნაკსობი ვითროა. იქამ ხა ჩემთვის არაკომფორტულია ეს კალიასკაო. მოხრილი ვარ რომ მივდივარ და თან ქვემოთ ფეხებს მეც ვარტყავ, იმიტომ რომ აი ეს აქ ვიწრო. მაგრამ ევა აქ რო არის ეს კომფორტულად არც ერთ კალიასკაში არ მჯდარა. ასე რომ აქცენტს ვაკეთებთ ევას კომფორტზე. და არა ჩვენ. ნა ესე იგი ბავშვების ხალიჩები რო არის, ევას რო აქვს, ხო იცი? ეგენი 40 38 ლარი, 40 ლარი ღირს ხოლმე Facebook-სა სათამაშოების გვერდები როა. ხო და მე ვიყიდა აი აქ. მეორადებია. ოღონდ ეგ იყო სულ ახალი. ნახეთ ერთი კიდევ დავს. ოღონდ ეს თხელია, 18 ლარიანი იყო. ის ვიყიდა 25 ლარი. არ დამიკლო, მარა. მაინც ბევრად იაფად გამოვიდა, ვიდრე 38 ლარად რო გამომეწერა. ხო, მიტანის კიდე მგონი 4 ლარი ემატებ. ასე რომ მე მოვიხედოთ ხოლმე, აი. აი, ობა არის სულ ასე. იმიტომ რომ ჩვენს იქით უკან ხო შენდება ახალი სახლი. და ამიტომ და აქედან გამომდინარე სულ მტვერია. ხოლში რაღაც შამი ვართ. ესე ჩემი კორპუსი. და აი აქ უკან, აი ბოლოში რო გავყვევი, აი ხარი მშენებლობა. აპ. თქვა. შემწვარა კარტო ფართო. Да. Салатилия. Эс помидори. Эс გამოაჭერი ცოტა ისეთები და არის იქ помидори დავაჭრი ახლა. Europe's. Вали. Я. Эми сахош. გამოსაჭერი როა სიმწვანე, სიცეთრე ვე დაუტოვე. იმას. ეს არის ლიერჯანს აღიყვება. მე რო საზამთროები ნახე ფუტფარი. ყველა პერია ბოსტნია. კიტრი აკენია, კიტრი. შია. კიტრი არა. შია და ყალიბი დაბლი ესე მწყურია. გამოხარტო. სარდე. სანინდა და სარდელი. აი ძაან.
არა უშოს. კიდე არა და კიდე ვიდამ ძალი ფოგაცი. ვიში დაკრებილიო? აძლევს მოყანი. მიგეროვანი კიდე ვიდამ ძალი. ვაზი წე. არა, არ გვაქვს ჩვენ პატარძალი. აუ, ნუ მოწოთ ახალი ადამიანია ჯერ. ჰო.